ოღონდ ნაღდი ამბავია. დიდი სიამოვნება. მოკლედ ქორწილში ვართ დაპატიჟებული გურიაში და თქვენი ამბავია, თქვენი. ჩემი ამბავია, მე გადამხვდა თავზე და ჩავედით და ახალ სტუდენტები ვართ რა, ახალგაზრდები ვართ და ბიჭები მეუბნებიან რომ დათო ეხლა ისინიო დაიწყებენ რომ აბა თქვენგან ვინ იქნება თამადა რაღაცა თუ ძმა ხარო რა მოადგილე თუ შენ წარგადგენთო. ბიჭო მე ვუთხარი ორი ჭიქის მერე გადავარდებიან. ნუ გეშინიაო გოგოები მოგიჯდებიან და შეგიცვლიანო ჭიქებსო და აი მე ვუთხარი მოგეშველეთ მაშინ მე ვუთხარი და წავედით მოკლედ. ჩავედით და ბიჭო არ მოდის თამადას ვის ელოდებიან თამადას ელოდებიან. პატარძალი მოვიდა სიძემო თამადა არ არის. მეთქი ალბათ მოვა ერთი 200 კილოიანი კაცი და გაიღო კარები და ორმა ბიჭმა შემოიყვანა პეტერე ესეთი მოხუცი. რას ლაპარაკობ? ო აბა. დაჯდა თუ არა ვორორიო თქვა. რო? ვორორი, ორორი. ორორი. ხო და არის რამხელა ჭიქები, იცი, ძველი გვარდიის რომ წახოდნენ, ხო იცი, 200 გრამიანი ჭიქებია და ნუ აფსოს ახლა ყველა და ადგა სხვა შორის აბა ეჭირათ ხელში, მაგრამ ფეხზე ვერ დგებოდა ის კაცი, ისე დასუსტებული იყო, მაგრამ დალია ბიჭო. დალია ესა დალოცა. და ნელ-ნელა დგება ფეხზე, ხო? ნელ-ნელა დგება ფეხზე, ხო, ნელ-ნელა. ეხლა ვორორიო, ეხლა მე ვთხარ პირველ ორ ჭიქას და დავლიე პირველ ორ ჭიქა დაждდა. დავჯექით ახლა სულ ყველა. ახლა მოვიდა რიგი და სამ-სამიო თქვა. აუ, მეთქი всё, ეს ვერ არის კარგად, მე რაღაცა მომეშველეთ, მე ვუთხარი. ეს გოგოებიც ვერ მეშველებიან, იმიტომ რომ ღვინო იმფერია, რომ ლიმონადს არ გავს. ვერ თან გამჭვირვალე ჭიქებია, ვერ მიცვლიან. ვაი დედა, ვაი. მე ვუთხარი, მაშინ ცოტა მე აი პირველს მედავლე, მერე ორი თქვენ დალიეთ, შენ ხო არ გაგიჟდიო მითხრეს. მოკლედ ცვამ რა და უკვე წავედი ახლა 1 ლიტრი ორ სატყიგზელოში დალეული ვარ. ო, ეგრე იციან კაცი. ხო, მერე 4-4, მერე 5-5 და მერე გამიყვანეს სუფრიდან. ასე გაყავდათ ხალხი რა და გაგიყვანეს თუ გაგიტანეს? არა, გამიყვანეს, იმიტომ რომ მახსოვს და რო რა პერიოდში გამიყვანეს, იცი რო ჩავიარე ამ თამადასთან და რო თქვა რვა-რვაო. რა და ამ დაალევინა ამ. არ ვიცი დედას გებისებ რვა-რვაო. გრენკა ედო, ხო იცი ეროსისი არ იყოს.